სიამუნები წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, ტექნიკის მეცნიერებათა დოქტორს, მეღვინეობისა და მევენახეობის საერთაშორისო აკადემიის ნამდვილ წევრს, ალავერდის მონასტრის მარნის ენოლოგ კონსულტანტს, ბატონ თეიმურაზ ღონს. დილომშტობისა ბატონ თეიმურაზ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმებით და უპირველეს ყოვლისა დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. ბატონ თეიმურაზ, სექტემბრის თვეში, როგორც ვიცით, ალავერდში გამართა ქვევრის ღვინის თემაზე მესამე საერთაშორისო სიმპოზიუმი, რომელშიც თქვენ აქტიურად ბრძანდებოდით ჩართული. თუ შეიძლება, აი ამ სიმპოზიუმის მნიშვნელობაზე რომ მოგვითხროთ და რა მნიშვნელოვანი საკითხები განიხილეს ამ სიმპოზიუმზე, რომ მოგვახსენოთ. Ну, ქვევრის ღვინის მესამე საერთაშორისო სამეცნიერო სიმპოზიუმი გაიხსნა უკვე მესამედ ტარდება. წელს მესამედ ჩატარდა და შეიძლება ითქვას, რომ უკვე გარკვეულად აი ტრადიციად ყალიბდება უკვე ქვევრის საერთაშორისო აი ამ სიმპოზიუმის ჩატარება საქართველოში, სადაც თავს იყრიან მსოფლიოს ცნობილი მეცნიერები, სპეციალისტები, ექსპერტ სპეციალისტები, ღვინის მწერლები და საერთოდ დიდი წარმომადგენლობა არის ხოლმე აი აქ მსოფლიოში მევენახეობასა და მეღვინეობაში მომუშავე ესეთი მაღალი რანგის სპეციალისტებისა და ასე მოხდა წელსაც. დიახ. საინტერესოა ის, რომ ქვევრის ღვინის აი საერთაშორისო სიმპოზიუმი გაიხსნა რასაგრეთ თბილისში, საქართველოს სახელმწიფო ეროვნულ მუზეუმში, ხოლო სესიები, ორდღიანი სესიები ჩატარდა ტრადიციულად ალავერდის მონასტერში. Ну, აქ წარმოდგენილი იყო, საინტერესო იყო მასალები თვითონ რასაკვირველია ქვევრის ღვინოზე. დიახ. საერთოდ ვაზზე და ვაზის ისტორიასა და კულტურაზე, ტექნოლოგიურ თავისებურებებზე ღვინოების, რაშიც აქტიურად მონაწილეობდნენ თვითონ ჩამოსული სტუმრები თავიანთი მეტად საინტერესო მოხსენებებით. განსაკუთრებულად მინდა აღნიშნო, აქ იყო რასაკვირველია, როგორც უცხოეთიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ინგლისიდან, იტალიიდან, ავსტრალიიდან სტუმრები. დიახ, სტუმრები, მეცნიერები და აი მათი მოხსენებები იყო მეტად საინტერესო. და უნდა აღინიშნოს ის, რომ განსაკუთრებულად აღინიშნოს ის, რომ წლიდან წლამდე უფრო მეტად ფართოვდება აი წრე აი ამ მეცნიერებისა, ქართული ღვინით, ტრადიციული მეღვინეობით დაინტერესებული მეცნიერებისა, ღვინის წერილებისა და ცნობადობა ქართული ღვინისა და კერძოდ ტრადიციული ღვინისა, კახური, ქვევრის კახური ღვინისა მეტად ფართოვდება. აი ეს დაადასტურა წლეონელმა სიმპოზიუმაც და ორ წელიწადში ერთხელ იმართება ასე დადგენილი და აი ამ ორ წელიწადში ერთხელ ჩატარებული კვლევები, სიახლეები აი ხდება ამათი წარმოდგენა, ურთიერთგაზიარება აზრების და მეტად საერთოდ შედეგიანია ხოლმე ასეთი ურთიერთობები. როგორც აღნიშნეთ, ცნობადობა იზრდება. დიახ. კახური ღვინისა, არა მარტო ქვევრის კახური ღვინისა, არამედ საერთოდ დიდი ინტერესია ქართული მეღვინეობისადმი, ქართული ვაზის ჯიშებისადმი. განსაკუთრებულად, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ 95% ქართულ მევენახეობაში უკავია ენდემურ ადგილობრივ წარმოშობის ვაზის ჯიშებს. ხოლო 5%-ია ლოკალურად ესე გაბნეული საქართველოში ევროპული ჯიშები რაღაც მცირე ფართობებს. ძირითადად და აი ეს ინტერესი განსაკუთრებულად გაიზარდა 2007 წლის შემდეგ, როცა აი პირველად მოხდა ეს აღორძინება მოხდა და გავიდა სახელი აი ამ ტრადიციული მეღვინეობისა ძალიან ფართოდ მსოფლიოში. და აი მოხდა ამის შემდგომ დიდი დაინტერესება თვითონ ჯიშებითაც, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად განსხვავებული ჯიშებია და ცოტა არ იყოს მსოფლიოს მობეზდა კიდეც ერთე იგივე ყველგან, ავსტრალიაში, კალიფორნიაში, ევროპის ქვეყნებში და სხვაგან ერთი და იგივე ეს ევროპული ჯიშები ვრცელდება და ტრიალებს და ამდენად ჩვენი ღვინოები, როგორც განსხვავდება თვითონ ვაზის ჯიშები,
თავიანთი მაჩვენებლებით ძალიან განსხვავდება მსოფლიოს სხვა რეგიონებში კულტივირებული ევროპული ჯიშებისაგან და ამდენად ინტერესი ძალიან არის გაზრდილი. ამდენად არის იმის საშუალება და შანსი, რომ ეს ინტერესი უკვე რეალობაში განხორციელდეს და როგორც აღნიშნეთ, აი მობეზრებულ ჯიშებს, რაღაც ჩვენი ჯიშებიც არ ვიცი ჩანათლოს თუ არა შეემატოს და მრავალფეროვნება შეძინოს და მოხდეს დავუშვათ ჩვენი ჯიშების, ჩვენი აი ტექნოლოგიების მადამი მიწონა და განვითარება იქ. ნუ მე მოგახსენებთ აი კახურღვინოზე, ქვევრები იცით უკვე ამაზე არ ერთ ჯიშს გითხავს თქვენი ეთერითაც, ქვევრები დღესაც გააქვთ იაპონიაში, კალიფორნიაში, სხვადასხვა ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში მიაქვთ ქვევრები და ინტერესი ქვევრის ღვინისადმი ძალიან დიდია. მართალია იქ სხვა ჯიშებია და ტოლფარდი ღვინო ისეთი როგორც კახური ქვევრის ღვინოა თვითონ საქართველოშიც ყველგან ვერ მიიღწევა ეს, მაგრამ თვითონ ინტერესი და ის პროდუქტი, რომელიც მიიღება ქვევრში, თუნდაც იმ ევროპული ჯიშებისგან არის გამორჩეული, არის მართლაც უფრო ხარისხობრივი თვალსაზრისით გამორჩეული. და ამდენად ეს ევროპელი მოგხსენებათ პრაგმატიკოსები არიან და ესე შემთხვევით არაფერს არ მოკიდებდნენ მით უმეტეს ისეთ რთულ საქმეს, როგორც არის ქვევრში ღვინის დაყენება. ეს ნამდვილად არის მათთვის ძალიან მიმზიდველი და შედეგიანი. ქვევრის ღვინოს არამატერიალური ძეგლის სტატუსი აქვს, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მინიჭებული, ესეც შევახსენოთ მაყურებელს. ვინაიდან სიმპოზიუმი ეხებოდა სწორედ ქვევრის ღვინის თემას, ქვევრის ღვინის უპირატესობაზე რომ გვესაუბროთ, გარდა საგემოვნო თვისებებისა, აი რა უპირატესობა აქვს სხვა ტექნოლოგიით დამზადებულ ღვინოსთან შედარებით? ნუ მე მოგახსენეთ, ქვევრი განსხვავებული, ქვევრი თვითონ თიხა, ქვევრიში გაზედაპირი არის აქტიური ზედაპირი. სხვა ჭურჭლებთან შედარებით ეს აქტიურობა გამოწვეულია თვითონ ქვევრში თიხის შემადგენლობაში მინერალურ ნივთიერებათა საკმაოდ დიდი რაოდენობით. ნუ თიხა მიწაა მოგეხსენებათ და მინერალურ ნივთიერებებს ფართო სპექტრ შეიცავს. და ეს კონტაქტი, რომელიც ხდება ღვინოსა და თვითონ თიხის კედლებს შორის, არის ის სწორედ ის არე, სადაც გაძლიერებულია იონცვლითი პროცესები. იონიზაცია, რაც იწვევს აი არომატულ ნაერთთა დაგროვებას და გამდიდრებას თვითონ არამარტო თვისებრივად, არამედ რაოდენობრივად. თითოეული აი ჯგუფი არომაწარმოქმნელი ნაერთებისა, აქროლადი და არააქროლადი, წარმოდგენილია საკმაოდ გაზრდილი რაოდენობით აი ქვევრში დაყენებულ ღვინოში, რაც საბოლოოდ განაპირობებს მის ღირსებებს, როგორც სამკურნალოს, ისე გემოვნებით თვისებებს. ბატონ თეიმურაზ, თვითონ ქვევრი დღესდღეობით რამდენად ხარისხიანი მზადდება საქართველოში და განსაკუთრებით რომელმა კუთხეებმა შემოინახეს აი ეს ტრადიცია ქვევრის დამზადების? ნუ ქვევრის დამზადების შემოინახეს აი კახეთში ვარდისუბანი ცნობილია. ცნობილია შროშა. შროშა, და რამდენი თეორი სამი ჯერჯერობით, სადაც აი ეს ტრადიციულად მზადდება ქვევრები და საკმაოდ ხარისხიანი, რასაკვირველია. ნუ ტრადიცია ამისი საქართველოში ათასწლოვანი და მრავალსაუკუნოვანი არსებობს და ეხლა იყალთოში გაიხსნა ქვევრის სკოლა სახელოსნო, რაც ნამდვილად შეუწყობს ხელს უკვე პროფესიული კადრების, ახალგაზრდების დახელოვნებას და ეს საქმე ნამდვილად წაიწევს ის საქართველოში. მე მინდა ერთი ვისარგებლო იმითი, რომ ერთი კიდევ საინტერესო ინფორმაცია მინდა მივაწოდო მკითხველს, რომ ჩვენ ვიცით როგორ თანდათანობით აი 2007 წლიდან როგორ დაიწყო აღმასვლა ტრადიციულმა მეღვინეობამ. ვაზის ჯიშების მოძიება, მე თვითონ გახდით ამ საქმეში ჩართული და ვარ კიდეც, მოძიება რეგიონებში და აღდგენა აი ტრადიციული მეღვინეობის. მეტად საინტერესოა, რომ აი ალავერდის მონასტერში დაბერილმა სიომ 2007 წელს გურიას ჩააღწია. აი მე ხელთ მაქვს ახლა ჟურნალი გურია, მეტად საინტერესო ჟურნალია, რომელშიც მოთავსებული გვაქვს წერილი აი სწორედ გურიის მეღვინეობაზე. ვახუშტი ბაგრატიონი ასე ახასიათებს გურიის ღვინოებს: ღვინო კეთილი და შემრგო, გემოიან სუნიანი მრავლად. წარმოიდგინეთ თქვენ როგორი მაღალი შეფასებაა და როგორ ძალიან ლაკონურად გამოხატავს ნამდვილად იმ
სიტუაციას თუ რა დონეზე იყო გურიაში მეღვინეობა. რადგანაც დაიკარგა ეს მე-19 საუკუნეში მავნებელ დაავადებების, ცოტა უყურადღებობის, ცოტა უსახსრობის და ასე შემდგომ დაიკარგა ეს ტრადიციები, ჯიშები განადგურდა. შეიძლება გაჩეხეს. მაგრამ აი ეხლა ხდება ძალიან სასიკეთო მოძრაობა გურიაში. ეს დაიწყო ქვემოდან თვითონ მოსახლეობაში და ამ ენთუზიაზმის ერთ-ერთი ძირითადი ესეთი მთავარი ენთუზიასტი თუ შეიძლება ასე ითქვას არის ბატონი ანდრო ვაშალომიძე, რომელიც წლების მანძილზე აგროვებდა სოფელ-სოფელ ამ გურულ ჯიშებს, ვაზის ჯიშებს და ცდილობდა შეექმნა საკოლექციო ნაკვეთი. მან ეს აი დღევანდელი მხოლოდ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში შეძლო და 7000 კვადრატული მეტრი ფართობი არის გამოუყვეს და გააშენა უკვე 40-მდე აღადგინა მოიპოვა 40-მდე გურული ვაზის ჯიში. უკვე კოლექციაზე არის და ამავე დროს დიდი მადლიერებით მინდა მოიხსენიო ბატონი ზურაბ ჩხაიძე, ეს დამფუძნებელი კახეთის ტრადიციული მეღვინეობის, რომელმაც შეიძინა 17000 ძირი გურული ვაზის ნერგი და გადასცა ბატონ ანდროს მოსახლეობაში დასარიგებლად. ეს ძალიან კეთილი საჩუქრად, დიახ. და უკვე გურიის სამივე რაიონის 400-მდე ოჯახმა უსასყიდლოდ მიიღო 10000 ძირი ჩხავერის ენერგი და 7000 დანარჩენი ჯიშებისა. გურიაში თავარი, ალბათ თავარი ესეთი ჯიში ჩხავერია, მაგრამ თავარი ვინ ხო? ჩხავერია და არანაკლებს საოცარი. და არანაკლებს საინტერესოა, ჩვენ არ ვიცით უბრალოდ ჩვენმა თაობამ, ჩვენამდე აი ეხლა ხდება აღორძინება, ეს არის ჯანი მტევანდიდის ხილათუბანი. ძალიან საინტერესო ჯიშები, ძალიან საინტერესო. და ამ ჯიშებს კონკრეტულად გურიის კლიმატი ჭირდებათ, რომ თქვათ ისე გამოიღონ ნაყოფი, როგორც თქვათ საუკეთესო ნაყოფი რომ მოგვცეს. დიახ, რეგიონების მიხედვით არის, მაგალითად ალადასტური ახლა სხვაგანაც არის, მაგრამ გურულ ჯიშად ითვლება. შემდეგ სხვაგან ისეთი მოდის, როგორც გურიაში? იცით როგორ? არა, ეს ისტორიულად არის ჩამოყალიბებული და დარაიონებული ეს 1000-წლეულისგან, დიახ, ჯიშები. აი კახეთს თავის ჯიშები აქვს, იმერეთს თავისი, გურიას თავისი, სამეგრელოს და ასე, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ახლა შეიძლება ზოგიერთი ჯიში მაგალითად კარგად ზოგიერთმა ჯიშმა კარგად აჩვენოს თავი სხვა რეგიონში, ცოლიკაური მაგალითად დასავლეთ საქართველოში, გურიაშიც არის და სხვა ადგილებში. რკაციტელი ახლა კაცშიც არის, მაგრამ მაინც ის პეცი, ის მომხიბლაობა, ის დახვეწილობა, დიახ, რაც მაქსიმალურად აი ყველა რეგიონს, ყველა თითეული სოფელი, თითეული ხეობა, სოფელი იყოფა კიდეს ხანდახან ერთ ხარეს მოდის, აი ნამდვილად ის რაც ვიცით და როგორც ცნობილია გვინო და მაღალი ხარისხის, აი ერთ ხარეს, მეორე ხარეს შეიძლება ისეთ ვერ მოდიოდეს. ეს არის სპეციფიკა ჩვენი ქართული. და ძალიან საინტერესო ამ ხრივ სწორედ ის, რომ აი ესე ჩამოყალიბდა ისტორიულად ჯიშები რეგიონების მიხედვით. ბატონ თეიმურაზ, თქვენი დაკვირვები და შეფასებით, აი ამარ თქვენ აღნიშნეთ, რომ ბოლო წლებში გააქტიურდა ხო აღმოჩენა ძველი ტრადიციების, ძველი ჯიშების მოსახლეობაში რამდენად გააჩინა ინტერესი, რომ დავთვით ისინი დაინტერესდნენ, კლავდნენ, ისე მიყვნენ ამას ხელი, იმიტომ რომ ადრე ვიცით, რომ ამას იყო დაინტერესებული კი არა და ალბათ ამით ცოცხლობდა საქართველო და ყველა ამაზე ფიქრობდა. მერე ეს აღარ არსებობდა. ეხლა აი ისე პოპულარიზაცია მე თქვენმა და ამ მიდგომამ მოსახლეობებს თუ გააჩინა ინტერესი, რომ შეუდგნენ ამ საქმიანობას. მე ახლა რახან ჩვენ გურიაზე გავჩერდით, აი ჟურნალშიც მაქვს ამაზე საუბარი. ძალიან დიდი ინტერესია თვითონ მოსახლეობაში. ის რომ ეს ტალღა წამოვიდა ქვემოდან და არა ზემოდან, კარნახით და მითითებით და რაღაც სხვა რაღაც გონიზებების დაშვებით, არა, წამოვიდა ქვემოდან. აი ეს არის სწორედ იმ გარანტია იმისა, რომ გურიაში და არა მარტო გურიაში ნამდვილად აღდგება ტრადიციული მეღვინეობა, მეღვინეობა. ეს არის მყარი გარანტია, როცა ხედავთ, რომ მოსახლეობა თვითონ ცდილობს მოიძიოს ეს ჯიშები, გააშენოს და ახლა უკუ პროცესია. თუ ადრე
ადესა, ანუ იზაბელა ოდესიდან შემოტანილი იყო, ამიტომ ქვია. ამან ჩაანაცვლა და უბრალოდ განადგურდა, იმიტომ რომ მავნებელ დაავადებებს ვერ გაუძლო კურიის ადგილობრივმა ჯიშებმა და სამეგრელოს. და ამდენად ეს ადესა იზაბელა არის წამლობა მაგას არ უნდა და გამძლეა ამ დაავადებების მიმართ და ამიტომ იძულებული იყვნენ გურულები, რომ ეს უღვინოდ ხო ვერ გაძლებდნენ, მაგრამ მაინც არასოდეს თვითონაც არ იყვნენ კმაყოფილი ამ ადესით, მაგრამ ძალა აღმართს ხნავსო გაგვიგია და ამან გამოიწვია ეს პროცესი, მაგრამ ეხლა როცა უკვე ცოტა მეცნიერება საკმაოდ სიმაღლეზე მევნახე მეღვინეობას გულისხმობ, თვითონ უკვე ბრძოლის საშუალებები, თავდაცვის საშუალებები გაიზარდა, ვაზის მკურნალობის და დაცვის ღონისძიებები საკმაოდ განვითარდა დღევანდელ პირობებში და შედარება არ არის 19 საუკუნესთან. დღეს უკვე არის იმის წინაპირობა, რომ ჩვენ მოვიზიოთ ეს ჯიშები და კვლავ აღვადგინოთ და დაუბრუნოთ მათ ის ადგილი, რომელიც ეკავათ მათ 1000 წელთა განმავლობაში და ეს აუცილებელიც კი ალბათ არ გვაქვს უფლება, რომ ესე არ მოხდეს. კი, რასაკვირველია და აი ეს ინტერესი, ენთუზიასტები ისეთი როგორც მე თქვი გურიაში არის სხვა რეგიონებშიც, რა თქმა უნდა რეგიონონა მიბაძოს ალბათ. დიახ, და მე განსაკუთრებით მინდა ეხლა აი ქვევრზე, ქვევრი სულ რაღაც ერთი 8 წლის წინ ქვევრის ხსენებაზე ირონიული ღიმილი იწევდა, ქვევრის ხსენება, იმიტომ რომ მიაჩნდათ, რომ ქვევრი ეს უკვე დრომოჭმულია, წავიდა და უკვე რაღა დროს ქვევრია, ამას მეუნებოდნენ პირდაპირ. და ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება იყო, მაგრამ როგორც კი აი ეს ტრადიციული და ამას მონასტერმა ეკლესიამ, კერძოდ ალავერდის მონასტერმა, მეუფე დავითმა ჩვენ დიდი პატრიარქის ლოზვაკ ურთხევით დაადგა თავი წარმატებულად. თქვენ ნახეთ, აი 8 წელიწადში სად გავიდა უკვე, როგორ გავიდა სოფლიოში ჩვენი ქვევრი და ქვევრი და ქვევრის ღვინო. და თვითონ ტრადიციული მეღვინეობა, როგორ მაღალ დონეზე, პრესტიჟულ დონეზე დგას უკვე სოფლიოს თვალში. და ამის დასტურია, სწორედ თქვენ ბრძანეთ იუნესკოს მიერ ქვევრის ღვინისათვის არამატერიალური კულტურის მემკვიდრეობის ძეგლის მინიჭება. სწორედ აი ამ პროცესების შედეგია ეს და სავსებით მართებულია და ასეც უნდა იყოს. საქართველოში არ შეიძლება ქვევრის ღვინო არ დგებოდეს და არ კეთდებოდეს, არ ყენებოდეს, ამიტომ უნდა მიბოდეს ყველა მოდი. დიახ, საერთოდ ქვევრის ღვინო იყო ყველგან საქართველოში, ქვევრი იყო ძირითადი ჭურჭელი. არა იმიტომ რომ სხვა ჭურჭელი მართალია, სხვა ჭურჭელი არ იყო, მაგრამ ქვევრი გამორჩეული იყო კიდევ იმითი, რომ ქვევრში მიიღებოდა განსხვავებული ღვინო. განსხვავებული მაღალი ხარისხის ღვინო. ძალიან ბევრ ოჯახს აქვს თავისი საკუთარი მეურნეობა ამ ხრივ, აქვს თვითონ ოჯახები აყენებენ ქვევრის ღვინოს, როგორც ვთქვით და მოიხმარენ უკვე შემდგომში. დიახ, დიახ, ეხლა არა ბიზნესისთვის თქვათ და რაღაც ისეთი საქმე. ეხლა ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს, აი ავიღოთ თბილისი. თბილისში რამდენიმე ოჯახი ვიცი უკვე, ახალგაზრდები კიდებენ ამას ხელს უკვე. მოაწყეს მარნები, ჩაყარეს ქვევრები, შეიძინეს და საკმაოდ წარმატებით ხდება მათ მიერ, აი წარმატებულია მათ საქმიანობა, მონაწილეობენ, აი კონკურსები იმართება ღვინის საოჯახო ღვინოების და მეუფე დიმიტრი ატარებს ბათუმში, არ შეიძლება არაუნიშნოთ, ბათუმში იმართება ხოლმე ღვინის კონკურსი და ღვინის ფესტივალი ბათუმში იმართება ხოლმე, ასე მეუფე დიმიტრის ხელმძღვანელობით. ბათუმში აი სწორედ იმ ანდრო ვაშალომიძემ არის ესე ჯიში თეთრი საქმიელა, საქმიელას ღვინისათვის მიიღო ოქროს და ვერცხლის მედლები ბათუმში გამართულ საოჯახო ღვინის კონკურსში. ეს მეტად მნიშვნელოვანია და ასევე ასე თბილისშიც. დიახ, დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ბატონებო, ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხაროდ. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, განმარტებისთვის და ეს მართლაც მნიშვნელოვანი თემაა და იმედი დავიწყოთ, რომ აი რამ სულ ახლო მომავალში რამდენიმე წელში ყველა რეგიონს მოიცავს და კიდევ ტრადიციებს აღვადგენენ და საქართველოს იამაღებს ქართული ქვევრის ღვინით და ქართული ვაზის ჯიშებით. ღმერთ მაგნას, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენებ. სტუდიაში საუბრობდა ტექნიკის მეცნიერებათა დოქტორი, მეღვინეობისა და მევენახეობის საერთაშორისო აკადემიის ნამდვილი წევრი, ალავერდის მონასტრის მარნის ენოლოგ კონსულტანტი ბატონი თეიმურაზ ღლონტი.